აი გახსოვთ თომა რომ იხილავს. მაძიებელი კაცია თომა. მე რა რომ მოციქულებმა ყველამ ნახა მკვდრთით აღდგარი მაცხოვარი. მე რა, აი ყველამ ნახა. და მე რა თომა ესე ფიქრობს. ეს ხო შეუძლებელი. ღმერთისთვის შეუძლებელი არის რამე? ხო და აი აქ არის შეცდომა თომასი. ღმერთისთვის შეუძლებელი არაფერი არ არის. არც ის არ გახსოვს როგორ გველაპარაკებოდა ამის შესახებ, არ გახსოვს. რატო არ გახსოვს? შენი გონება არ იღებდა ამას. აი გონება რაღაცებს არ იღებს. გესმით? იმიტომ რომ არ იღებს და მორჩა. შეუძლებელია, ეგრე თვლი, ეგრე ფიქრობ. ამიტომ ეუნებიან რომ კაცო, აღდგა მკვდრეთი. არა, იზა, შეუძლებელია. სანამ მე თვითონ ხელს არ შევახებ. მოვიდა, დაენახა და მის საუფლება ხელი შეხების. იცნო. დიდება უფალს, იცნო როგორც უფალი და ღმერთი. ანუ ღმერთი რომელიც მასთან უფალად მივიდა, მოდი ესე ვთქვათ, იცნო. და რა თქმა უნდა ცხონების გზაზე დადგა, იმიტომ რომ აი ეს გზა დაინახა, ის ერთადერთი გზა. მაგრამ რა შეუნება უფალი? მიხელა და გწამს, მაგრამ ნეტარია ის, ვისაც არ ვუხილავ და ვრწმენე. ეს ვიზია საუბარი პავლე მოციქულზე და მე მოყოლებული და ჩვენზეც არის ნათქვამი. და როგორ ვიხილოთ ჩვენ? ის ერთადერთი გზა, რაში უნდა ვლინდებოდეს? აი ხა მაგალითად რო გკითხოს ვიღაცა გწამს იესო ქრისტე რო ღმერთია, როგორ არ ამწამს რას ამბობ? ეს ნიშნავს რომ ღმერთი ჩვენ გულს შენახებია. მოწოდებულნი ვართ, ხო? მოწოდებული ვართ. დაგვიძახა ღმერთმა და მოგვიყვანა. მაგრამ რამდენად ამ მოწოდების შესაბამისად ცხოვრობ ჩვენ? რამდენად დავინახეთ ეს გზა და რამდენად ვაიძულეთ? აი მე რო იწყება მეთქი. კი ბატონო, დაინახე ეს გზა, მაგრამ ეს გზა ხო ერთადერთია. შენი თავისუფლების გამომდინარე, შენი შესაძლებლობების, უსასრულო შესაძლებლობებიდან ერთადერთია. ესე იგი რა უნდა ქნა, ხო ხვდებით? შენი ნებელობა ნახე როგორ არის გაშლილი თელ ამ სფეროს ყველა მიმართულებით. შენი ნებელობა და უცებ ეს შენი ნებელობა, რომელსაც არსად არ მიყავ ხარ, ხო, ნებელობა კარგია, ნება, გონიერ არსებას, ნება აქვს, აბა. ახლა ძაღლს ნება არა აქვს, ძაღლს ინსტინქტები აქვს. შენ ნება გაქვს, გონიერი ხარ, მოაზროვნე ხარ, გესმით? ნებელობა გაქვს. და რაში იყენებ? აი რაში იყენებ? აი რომ გადაავლო შენ ცხოვრებას თვალი და აი დავიბადე და ამ დროიდან უკვე აზროვნება დავიწყე, მოვედი აქამდე, ხო? ზოგი 20 წლის არის, ზოგი 40-ის, ზოგი 50-ის, ზოგი 60-ს გადაცდა და ზოგი 70-ს და მითხარი, აბა რაში გამოიყენე? ხვალ უნდა გარდაიცვალო, აბა რაში გამოიყენე? ერთადერთი რაც შეიძლება თუ ცოტათი რწმენა გაქვს და გონიერება, აი ქრისტე ვირწმუნე. ერთადერთი ამას იტყვი და მე კიდე ერთ კითხვას დაგისვავ და შენ რწმენა რაში ვლინდება? რაში ვლინდება? რა შეიცვალა შენში? გესმით? აი ეს უსასრულო შესაძლებლობა, რომ იმ მხოლოდ ერთ შესაძლებლობამდე დავიდეს, გესმით რა უნდა უქნა მე ჩემ ნებელობას, რომელიც არსად არ მიდის, რომელსაც არსად არ მივყავარ, სადღაც ვიკარგები უსასრულო ოკეანეში და ეს ჯოჯოხეთია, უნდა შევზღუდო და ეს ადვილი არ მემორჩილება, ესე კი არ გემორჩილება, ასე სად არის? და რო არ გემორჩილება, ღმერთს დახმარებას თხოვ, ღმერთო შენი ნება იყოს, გეხვეწები, აღარ შემილია ჩემი ნება, მღუპავს შენი ნება იყოს და ეს ვედრება გულმხურვალე უნდა იყოს და აი ესე ნელა ღმერთთან თანამშრომლობით, საკუთარ თავთან, ეშმაკთან, ამასოფლის სულთან ბრძოლით, როგორმე უნდა რაც დაინახეთ, უпроსორად რაც დაგანახა ღმერთმა ის ერთი ხაზი, იმ ხაზზე დადგე. გასმით?